არაფერი მოგონილი, რეალური მოვლენები რეალური პერსონაჟებით. Ოღონდ გურიამ და გურულებმა ვირტუალურ სამყაროში გადაინაცლეს. Ეს ახალი ანიმაციური ფილმია, რომელსაც ავტორებმა გავარდნილები უწოდეს. გურული! Tops რომ მოკიდებდა ხელს, ხო? Დაკოცნი და ცოლშვილს და წისკენ იზამდა პირს. Იტყოდენ? Გავარდაო! Realuri istoriului personajebi, rumesat წარმოსახვითი ისტორიები გადახდებათ. Gavardnilebis da sva gurული ისტორიების გაცოცხლებაზე რეჟისორი ბოლო 3 წლის განმავლობაში მუშაობდა. Ვთვლი რომ ამ ტექნოლოგიებში ძალიან სერიოზული რაღაცების გაკეთება შეიძლება. Მით უმეტეს რომ იმ ტექნოლოგიაზე საუბარი უკვე აღარ არის. Მორჩა დამთავრებულია ეს, აღარ არსებობს ბუნებაში. Gavardnilebში მოქმედება მეოცე საუკუნის 20-იანი წლების ოზურგეთში, მოსკოვსა და პარიზში ხდება. Და კიდევ ჯოჯოხეთში, სადაც ფილმის გმირები მოხვდებიან. Სამგანზომილებიანი მულტიპლიკაციური ფილმი ახალი ტექნოლოგიებით შექმნილი პირველი ქართული ანიმაციაა. 26 წუთიანი ფილმი აკა მორჩილაძის ნარკვევის ცეცხლის მრქვეველის მიხედვით შეიქმნა. Მე ვერ გავში, იმიტომ რომ არ მინდა რუტინა რაღაც ესეთი ის ვქვა, თვითონ მაყურებელმა განსაჯოს. Რთული იყო, მაგრამ ჩვენ პრინციპში რთულით, რომ ძირითადად ყველა ამოცანა რაც გვინდოდა შევასრულეთ. Ესკიზებიდან ვირტუალური თოჯინები რეჟისორმა დათო სიხარულიძემ შექმნა. Ყველასათვის ცნობილი ქართული მულტფილმების ავტორისთვის და ძველი თაობის მულტიპლიკატორისთვის ახალი ტექნოლოგიები შექმნილი ანიმაცია საინტერესო სიახლე აღმოჩნდა. მალე მაყურებელი ბატიტასიკო ბაბაჯანას და სხვა ცნობილი ქართული მულტფილმების ავტორის ახალ პერსონაჟებს იხილავს. Მთელი ჯგუფი მთელი გულით ცდილობდა, რომ კაი გამოსულიყო და ჩანაფიქრი ბოლომდე მიეყვანათ. Ფილმის როლი ვერსია უკვე მზად არის. Animațiuri filmis premieră-ți gândi, mă-mă-văl parați că-ți găgmăuți.